1605 წლის 12 მარტს ზეგამში სამეფო დარბაზობაზე ალექსანდრე მეფის გიორგი ბატონიშვილის რუსთველი ეპისკოპოსის მისი ძმის აბელ ანდრონიკაშვილის და სხვა ავტორიტეტული თავადების ამოხოცვამ კახეთი ერთხანს დაადუმა. ყველა ხედავდა რომ მამის და ძმის მკვლელი კონსტანტინე მირზა ყველაფერზე იყო აწიწამსვლელი, რადგან ზურგს შაჰაბასი უმაგრებდა, რომელიც იქვე არაქსის პირეთში იდგა საომრად გამზადებული 120,000-იანი არმიით. ქეთევან დედოფალმა და კახელმა დიდებულებმა ისიც კარგად იცოდნენ, რომ აბასი დიდი მედებს ამყარებდა მის მიერვე აღზრდილ კონსტანტინეზე და პირდაპირ მისი ხელყოფა ასეთ რთულ დროს აბასის აგრესიას გამოიწვევდა. ამიტომ მეფეთ თვით აღიარებულ კონსტანტინეს ქეთევან დედოფალი და კახელი დიდებულები ეახლნენ და თან ფარულად დაიწყეს აჯანყებისთვის მზადება. კონსტანტინეს მოკვლისთვის მარჯვე დრო იყო საჭირო. ქეთევან დედოფალმა კონსტანტინე მირზასგან ცოლობის შეთავაზების შეურაცხყოფაც კი დაითმინა. კონსტანტინესგან, რომელიც მისი ქმრის ძმა იყო. აქედანაც ჩანს, რომ კონსტანტინეს ქართველობის და ქრისტიანობის აღარაფერი ჰქონდა შერჩენილი. ჩვენს ისტორიაში ეს გადაგვარებული ბატონიშვილი იმის საუკეთესო თვალსაჩინო მაგალითია, თუ რას იწვევს მტრის მიზნებზე და მტრის იდეოლოგიაზე აღზრდილი შვილის მოქმედება ოჯახისთვის და სახელმწიფოსთვის. მაგრამ მოდით ახლა კონსტანტინე მირზას უფრო ახლოდან შევხედოთ. შაჰაბასი კონსტანტინე მირზას პოლიტიკურ ასპარეზზე გამოშვებით ისევ ორი კურდღლის დაჭერას ცდილობდა, რადგან გეგმავდა, რომ კახეთში გამეფებული კონსტანტინე კახელების ჯარით შირვანის უმდიდრესი ქალაქებიდან ოსმალების გარნიზონებს გააძევებდა და კახეთს და შირვანს ერთად დაუმორჩილებდა. შაჰაბასის დიდი გეგმით სწორედ კონსტანტინე მირზას ხელისუფლების ქვეშ უნდა მოქცეულიყო კახეთის მდიდარი სამეფო და, რაც მთავარია, სოფლიო საქარავნო მაგისტრალზე მდებარე უმდიდრესი შირვანი. ეს კი აბასის მხრიდან უდიდესი ნდობა და პატივი იყო გაყიზილბაშებული კონსტანტინესთვის. შაჰაბას კარგად ყავდა შერჩეული მისი აღზრდილი კონსტანტინე მირზა, რომელიც ყველაფერზე მიდიოდა, არავის და არაფერს ზოგავდა დიდ პოლიტიკურ ასპარეზზე დასამკვიდრებლად. ძნელია დღეს ვინმემ განსაზღვროს, თუ რით დასრულდებოდა შვილისგან მოკლული ალექსანდრე მეფის და რუსების ერთობლივი თავდასხმა საშამხლოზე, მაგრამ რაც იმ 1605 წელს ჩრდილოკავკასიაში დაღესტანში დატრიალდა, პირდაპირ იყო კავშირში ზეგამში სამეფო დარბაზობაზე დატრიალებულ ხოცვაჟლეტასთან. კონსტანტინე მირზამ მამის და ძმის მკვლელობით კავკასიაში ძალთა განლაგება შეცვალა. ალექსანდრეს მკვლელობის შემდეგ ხელმოცარული რუსი ელჩები ქართლში გადავიდნენ, მაგრამ მალევე შეიტყვეს, რომ ჩრდილო კავკასიაში მეტად იძაბებოდა მდგომარეობა და სასწრაფოდ დატოვეს საქართველო. საშამხლოს დაპყრობა და გაკონტროლება მოსკოვისთვის უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური ნაბიჯი იყო მაშინ. ასტრახანის ყოფილი სახანო უკვე რუსეთის ნაწილს წარმოადგენდა და საშამხლოს შემოერთებით მოსკოვი კონტროლის ქვეშ იქვე მდებარებდა მსოფლიო მნიშვნელობის სავაჭრო საქარავნო გზის ჩრდილო კავკასიურ არტერიას, რომელიც კავკასიონზე გადადიოდა დარუბანდის დერეფნით დაღესტანში. ალექსანდრე კახთა მეფე კი საშამხლოზე რუსეთის გაბატონებით უშუალოდ გაუმეზობლდებოდა რუსეთს, რომლის მეშვეობითაც ეცდებოდა უფრო დაებალანსებინა მშვიდობიანი ურთიერთობა ირანთან და ოსმალეთთან და, რაც მთავარია, თავისუფალი სავაჭრო სივრცე მოეპოვებინა რუსეთთან უშუალო გამეზობლებით. მე-15 საუკუნიდან მე-18 საუკუნის ბოლომდე ქართველი მეფე მთავრების იმედის თვალი ტყურებას რუსეთისკენ ძირითადად რელიგიური ფაქტორი განსაზღვრავდა.
1453 წელს კონსტანტინოპოლის დაცემის და საქართველოს როგორც ქრისტიანული კულტურის მაჰმადიანურ გარემოცვაში მოქცევის შემდეგ ქრისტიანულ სამყაროსთან საერთო საზღვრის გახსნა უმთავრესი მიზანი იყო საქართველოს მესვეურებისთვის საუკუნეების მანძილზე. ასეთი სივრცის გახსნა კი მხოლოდ ჩრდილოეთით, რუსეთთან უშუალო გამეზობლებით იყო შესაძლებელი, რადგან დასავლეთის მიმართულებით მტრული ოსმალეთი იყო გაწოლილი საქართველოს და ქრისტიანულ სამყაროს შორის, რომელიც განუკითხავად ბატონობდა შავი ზღვის აუზზე და სახმელეთო გზებზე, ხოლო სპარსეთის ყურედან ევროპისკენ აფრიკის შემოვლით საზღვაო გზა ქართველებისთვის მეტად შორს იყო და თან სპარსეთის ყურეში უკვე შაჰ-აბასი ბატონობდა. ასეთ იზოლაციაში მოქცეული საქართველოდან წერილის გაგზავნაც კი ჭირდა ევროპაში მაშინ, რადგან საქარავნო გზებზე გაბნეული ოსალეთის და ირანის აგენტები ხიზლად ადევნებდნენ თვალყურს და ნადირობდნენ კიდევაც ქართველი მეფე მთავრების მიერ საქრისტიანოში გაგზავნილ ფოსტაზე. იოანე ბუტურლინმა სამი პოლკი მოსკოველის წრელეცის, თერგის კაზაკების და ნოღაის მოდგმის ტომისგან შემდგარი ჯარით დაიკავა ტარკის მხარე დაღესტანში. ბუტურლინის ჯარებმა ისე დაიკავეს ტარკი, რომ ადგილობრივი ყუმიხების წინააღმდეგობა არ შეხვედრიათ, რადგან მათი შამხალი სურხაი ხან მეორე ტარკიდან გაიქცა და თავი ავარიას შეაფარა. რუსებმა მდინარე აქტაშსა და მდინარე სულახსე სიმაგრეები ააგეს და გაზაფხულს იმედიანად დაელოდნენ, რადგან ივანე ბუტურლინმა იცოდა, რომ გაზაფხულზე დაღესტანს სამხრეთიდან ალექსანდრე კახთა მეფეც შეუტევდა. 1605 წლის ზამთარში რუსების ჯარში სურსათი გამოილია, რადგან ტარკელ ყუმიხებს მარცვლეული და სხვა სანოვაგე საგულდაგულოდ ჰქონდათ გადამალული. დიდი ლაშქრის გამოზამთრება ასეთ პირობებში გაძნელდებოდა და ბუტურლინმა ჯარის დიდი ნაწილი გამოსაზამთრებლად ქალაქ ასტრახანში გაუშვა. იმ ცივ ზამთარში ავარიის ხანთან თავშეფარებულმა დაღესტნის შამხალმა სურხან მეორემ დახმარებას თხოვა რუსების წინააღმდეგ ბრძოლაში ოსმალეთის სულთან ახმედს. მაშინ ოსმალეთი თვითონ იყო მძიმე მდგომარეობაში, ის ევროპაში ავსტრიას ეომებოდა, აღმოსავლეთიდან კი მას შაჰ-აბასი უტევდა, მაგრამ მიუხედავად ამისა სულთანმა დაღესტნის შამხალს იანიჩართა ჯარი და ფულადი დახმარება გამოუგზავნა, რადგან ოსმალეთისთვის მაშინ დაუშვებელი იყო რუსეთის გაბატონება ჩრდილო აღმოსავლეთ კავკასიაში უმდიდრეს საქარავნო გზებზე. იმ 1605 წლის ზამთარში დაღესტნის შამხლის სურხაის უმცროსმა ძმამ სულთან მაჰმუდმა შეძლო მთელი დაღესტნის დარაზმვა საღმრთო ომის მოწოდებით ურწმუნო რუსების წინააღმდეგ. ადრიან გაზაფხულზე დაღესტნელთა და იანიჩართა ლაშქარმა მდინარე სულახზე აგებულ რუსების ხის სიმაგრისკენ აიღეს გეზი. სულახზე მდგარმა ვოევოდა დოლგორუკოვმა კი ამ დროს ხის სიმაგრე გადაწვა და ზღვით გაიყვანა სამშვიდობოზე თავისი მცირე რიცხოვანი გარნიზონი. ასევე მოიქცა მდინარე აქტაშზე გამაგრებული რუსების მცირე გარნიზონიც და ამის გამო ივანე ბუტურლინის წრელცების ჯარით იზოლაციაში მოექცა. ის შეეცადა დაღესტნიდან მშვიდობით გაღწევას, მაგრამ იანიჩრების და დაღესტნელების 30,000-იანი მხედრობა წამოეწია და გაანადგურა. ბუტურლინის შვილთან და სტრელცებთან ერთად ბრძოლაში დაიღუპა, ხოლო ტყვედ ჩავარდნილი რუსი თავადები ბახტიაროვი და მამატოვი გამარჯვებულმა შამხალმა სურხაიმ აჰმედ სულთანს გაუგზავნა სხვა ნადავთან ერთად სტამბოლში. უცნაურია ზოგჯერ დიდი პოლიტიკა. არადა იმ 1605 წელს ერთმანეთთან სამგდრო სასიცოცხლო ბრძოლაში ჩაბმული ოსმალეთის და ირანის ინტერესები
ჩრდილო-აღმოსავლეთ ამიერკავკასიაში დაემთხვა ერთმანეთს. მტრის ხელმა უნებლიეთ დაბანა მტრის ხელი. ოსმალეთის სულთანმა უშუალო ჩარევი შეაჩერა რუსების წინსვლა დაღესტანში, ხოლო შაჰაბასმა რუსების ერთგული მოკავშირე მოაკვლევინა ამიერკავკასიაში ალექსანდრე კახთამეფის სახით. ბუტურლინის ლაშქრობის შემდეგ კიდევ 118 წელიწად ირჩებოდა დაღესტანი რუსული რეალური გავლენის. ათას 605 წელის გაზაფხულზე შაჰაბასის ბრძანებით ოსმალეთთან ომი განახლდა. ალავერდი ხან უნდილაძემ 30,000-იანი მხედრობით ვანში გამოსაზამთრებლად მდგარ ოსმალეთის არმიას შეუტია. ოსმალები მოუმზადებელი დახვდნენ მოულოდნელ თავდასხმას და სასტიკად დამარცხდნენ. ჯარების სარდალმა სინან ფაშა ჯალალოღლუმ კი გაქცევით უშველა თავს. ამ დროს კონსტანტინე მირზამ ყიზილბაშთა ჯარი და 10,000 კახელი მხედრით შირვანს შეუტია და ციხესიმაგრე ყაბალას შემოარტყა ალყა. შირვანის ოსმალო მმართველმა მაჰმუდ ფაშამ ყაბალას გარნიზონის მიშველება სცადა, მაგრამ მისი ჯარი მდინარე ახუსთან გაანადგურა კონსტანტინე მირზამ. გაქცეულმა მაჰმუდ ფაშამ ქალაქ შემახას შეაფარა თავი. ყაბალას აღებით აბასის ჯარების კონტროლის ქვეშ მოექცა შირვანის მოზრდილი ნაწილი, მაგრამ მისი ძირითადი ქალაქები შემახა, ბაქო და დარუბანდი ისევ ოსმალთა ხელში რჩებოდა. კონსტანტინე მირზამ შირვანის ძირითად ქალაქს შემახას შემოარტყა ალყა, რომელშიც ოსმალთა ძირითადი სამხედრო ძალა იყო გამაგრებული. შემახაში გამაგრებული ოსმალები მოხერხებულად იცავდნენ თავს. ამიტომ ქალაქ შემახას აღება გაჭიანურდა. ამით ისარგებლეს ქართველებმა და ცოდვით სავსე კონსტანტინე მირზას მოკვლა განიზრახეს. ღამით შეუცვივდნენ კარავში. კონსტანტინემ კარვის უკანა კალთა ხმლით გააყო და გაქცევით უშველა თავს. ის მაშინ არდებილში მდგარ შაჰაბას ეახლა და ყველაფერი მოახსენა, რაც მოხდა შემახასთან. შაჰაბას ძალიან ეწყინა შირვანისთვის ბრძოლების შეფერხება, მაგრამ მას მაშინ კონსტანტინეს დასახმარებლად არ ეცალა, რადგან კვლავ ოსმალეთის ძირითად არმიასთან გენერალური ბრძოლისთვის ემზადებოდა. ალავერდი ხანის მიერ ვანთან დამარცხებულმა სინან ფაშა ჯალალოღლუმ ოსმალთა გაფანტული არმია შეკრიბა, მოაწესრიგა და ისევ შეუტია ირანს თავრიზის მიმართულებით. შაჰაბასის დახმარების გარეშე დარჩენილი კონსტანტინე მირზა თავისი ყიზილბაშებით შეეცადა კახეთში დაკარგული ხელისუფლების აღდგენას. 1605 წლის 22 ოქტომბერს ქეთევან დედოფალის მიერ დარაზმული კახელები დახვდნენ მას ბელაქნის წყალთან, მისი ყიზილბაშები გაჟლიტეს და კონსტანტინე მირზა მოკლეს. როდესაც თავრიში შაჰაბას აცნობეს კონსტანტინე მირზას მკვლელობის ამბავი, მას ასეთი რამ მოთქვამს: მამის მკვლელი 6 თვეზე მეც მაინც ერჩესვებდა. ირანელთა 60,000-იან და ოსმალთა 100,000-იან ჯარებს შორის გენერალური ბრძოლა ურმის ტბასა და თავრის შორის მოხდა ქალაქ სუფიანთან 1605 წლის 6 ნოემბერს. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სისხლისმღვრელი შეტაკება ირან-ოსმალეთის დაპირისპირებათა შორის. შაჰაბასმა ოსმალების არმია გაანადგურა, ხოლო სინან ფაშა ჯალალოღლუმ ისევ გაქცევით უშველა თავს. შაჰაბასის მეომრებს დიდი ნადავლი ჩაუვარდათ ხელში ურმის ტბასთან გამარჯვების შემდეგ. ქალაქ სუფიანთან დამარცხება ოსმალეთისთვის აღმოსავლეთ ამიერკავკასიის დაკარგვას ნიშნავდა, რადგან გენერალურ ბრძოლა მოგებულ შაჰაბას აწი ვეღარაფერი შეაჩერებდა შირვანის, ყარაბაღის და ქართლის ციხე ქალაქებიდან ოსმალო გარნიზონების განდევნისას. სტამბოლში იმასაც ეჭოვდნენ, რომ აღმოსავლეთ ამიერკავკასიაზე გაბატონებული შაჰაბასი დასავლეთ საქართველოსშიც მოინდომებდა გაბატონებას და ამიტომ სასწრაფოდ დაიწყეს ზავზე ფიქრი.
სულთან მაჰმუდის დედამ, სულთანათმა, შაჰის გარემოცვაში ყველაზე გავლენიან ქალად აბას პირველის მამი და დედით ქართველი ზეინაბ ბეგუმი მიიჩინა, რომელიც სამეფო ჰარამხანას მართავდა და მისი მეშვეობით შეეცადა გამარჯვებული შაჰაბასის ზავზე დაყოლიებას. ამისი შესრულება კი მაშინ იედიყულეში ტყვეთ მყოფ სვიმონ ქართლის მეფის ერთგულ ქართველ მანდილოსანს გულჩარას დაევალა, რადგან გულჩარა კარგად იცნობდა შაჰის მამიდას ზეინაბ ბეგუმს. გულჩარამ წერილი მიწერა ზეინაბ ბეგუმს სულთნის დედის სულთანათის სახელით და თხოვა, რომ როგორმე დაეყოლიებინა შაჰაბასის ზავზე. სულთანის დედა აბას პირველს წერდა, ამ მომმა ძალიან დიდი უბედურება და ზარალი მოუტანა მაჰმადიანებს, რომლებიც ერთმანეთს აღარ უნდა ვხოცავდეთ. შაჰაბასმა სულთნის დედას ზეინაბ ხანუმის მეშვეობით შეუთვალა. ზავზე მაშინ დავთანხმდები, როდესაც სულთანი ყველა იმ მიწას დამიბრუნებს, რომელზეც ჩემ წინაპარ შაჰებს ფეხი დაუდგამთ. უარი შემთხვევაში კი ხმალს ქარქაში არ ჩავაგებ. ასეთი პასუხი უარს ნიშნავდა ზავზე. არადა სულთნის დედა გულჩარას და დედით ქართველ ზეინაბ ხანუმს ზავის წარმატებით დადების შემთხვევაში სვიმონ მეფის განთავისუფლებას პირდებოდა. შაჰაბასმა ნაომარი ჯარი გამოაზამთრა. 1606 წლის ადრიან გაზაფხულზე კი ყარაბაღი დაიკავა და იქ თავისი გარნიზონები ჩააყენა. ყარაბაღში მდგარ შაჰს ქეთევან დედოფლის ელჩები მიუვიდნენ. კახეთის დედოფლის სახელით ოსმალებზე გამარჯვება მიულოცეს და კახეთის ტახტზე 16 წლის თეიმურაზის დამტკიცება თხოვეს. შაჰი ხედავდა, რომ კახელებთან უთანხმოება თავდაყირა დააყენებდა მის გეგმებს ამიერკავკასიაში. მას შეეძლო, რომ არც დაემტკიცებინა თეიმურაზ ბატონიშვილი კახეთის ტახტზე, მით უმეტეს მაშინ, როდესაც თეიმურაზი მის კარზე იმყოფებოდა მძევლად. მაგრამ ჯერ შირვანის და ქართლის ქალაქებიდან ოსმალების გაძევება იყო მისი მიზანი და ამიტომ კახელების განაწყენებას ასეთ დროს მოერიდა. თეიმურაზ ბატონიშვილი შაჰის კარზე დალოცეს, უხვად დაასაჩუქრეს და კახეთში გამოისტუმრეს. 1606 წელს ბოდბეში 16 წლის თეიმურაზ ბატონიშვილი კახეთის მეფეთ ეკურთხა. ერთი წლის შემდეგ ის მამია გურიელის ქალზე ანაზე დაქორწინდა და ამ ქორწინებიდან თეიმურაზ ორი ვაჟი ალექსანდრე და ლევანი იყო. ყარაბაღის შემდეგ შაჰაბასის არმიამ ქალაქ განჯას შემოარტყა ალყა. განჯის ალყა 4 თვე გაჭიანურდა და სწორედ ამ დროს გარდაიცვალა ქართლის მეფე გიორგი სვიმონის ძე სოფელ მეჯურის ხევში. განჯასთან დაბანაკებულ შაჰაბას მგლოვიარე ქართველი დიდებულები ეახლნენ და გიორგი მეფის 14 წლის მემკვიდრის უარსაბ ბატონიშვილის დამტკიცება მოთხოვეს ქართლის მეფეთ. შაჰმა ქართველების თხოვნა დააკმაყოფილა. ქართველი დიდებულები შინ გამოისტუმრა და თან ლუარსაბ ბატონიშვილზე და დედოფალ თამარზე გადასაცემი საჩუქრები გამოატანა. განჯასთან მალე ყარში გამაგრებული ალავერდი ხანიც მოვიდა ჯარით. ამის შემდეგ ერთობლივი შეტევით ირანელებმა ქალაქი განჯა ოსმალებს გამოგლიჯეს და იქ თავისი გარნიზონი ჩააყენეს. განჯის აღების შემდეგ შაჰაბასმა ჯარები ქართლისკენ დაძრა. ადვილად დაამარცხა ლორეს ციხეში და დმანისის ციხეში მდგარი ოსმალები, შემდეგ თვითონ ალგეთზე დადგა და თბილისიდან ოსმალების გასადევნად ალიყული ხანი გაგზავნა ჯარით. თბილისის ოსმალური გარნიზონი უბრძოლველად დანებდა ირანელებს. თბილისის აღების შემდეგ შაჰაბასი თვითონ მივიდა თბილისში. ციხე გაამაგრა, იქ თავისი გარნიზონი დატოვა დელი მუჰამედ შამს ედ-დინ ლუსარდლობით და შირვანისკენ დაიძრა ქალაქ შემახა სასაღებად, სადაც ოსმალთა ძირითადი ძალები იყვნენ თავმოყრილნი. შემახასთან მდგარმა შაჰაბასმა თეიმურაზ კახთა მეფე კახეთის ჯარით თავისთან იხმა.
კახეთის მეფე ირანის ვასალად ითვლებოდა და ვალდებულიც კი იყო შაჰს ხლებოდა ომიანობის შემთხვევაში. მაგრამ თეიმურაზ მეფე შაჰს არ ეახლა. ამაში თეიმურაზე მეტად ქეთევან დედოფალის ნება უფრო იგრძნობა მაშინ, რადგან ბევრის მნახველი ქეთევან დედოფალი შაჰაბას არ ენდობოდა. აბასმა მეორედაც იხმო თეიმურაზი ლაშქრით, მაგრამ თეიმურაზის მაგივრად შემახასთან 1000 საუკეთესო მხედრის თანხლებით ქეთევან დედოფალი მივიდა. შაჰმა კახეთის დედოფალი დიდი პატივით მიიღო, ქართველი მეომრებისთვის კი არაფერი დაუვალებია. თეიმურაზ მეფის ურჩობამ შაჰაბასი მეტად გაამწარა, მაგრამ ჯერ არ იყო მოჯანყე კახელებთან ანგარიშ სწორების დრო. ჯერ კიდევ წინ იყო ბრძოლები ოსმალეთთან, რომელიც ყველა შეტაკებაში მარცხდებოდა ირანთან და თანდათან იხევდა უკან ამიერკავკასიის ხაზზე, იდგა 1607 წლის გაზაფხული. გააგრძელე საქართველოს ისტორია.